ჩვენ ამის შემდეგ უგზავნი მედვედევს წერილს და ამ წერილზე გამაკრიტიკა მათ შორის ჩემი წრიდან და ჩემი გარემოცვიდან შემდეგ წერილს თავაზობ შემდეგ რაღაცას და ეს წერილი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ისტორიკოსებისთვის ალბათ ბევრი კამათის თემა გახდება და ასეცილად ამაზე არასდროს ამისავრ. რას ვეუბნები რომ მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ ინტერესები კურორტები, გუდაუთის ბაზა, სოხუმის აეროპორტი, მით უმეტესად შოშოლი ოლიმპიადისთვის სპორტი, ყველაფერი ეს მესმის. ჩვენ პრობლემა გვაქვს რომ ტოველები ვერ შეგვაქვს. იმიტომ რომ თქვენ გახართ აქეთ ხარეს ენგურზე და ენგურის იქით ჩვენ ხალხს ვერ უშვებთ. მოდით გადაინაცვლეთ რამდენიმე 10 კილომეტრი ჩრდილოეთში კოდორზე. ესე ყველაფერი თქვენაც გაინტერესებთ ხდება კოდორის ჩრდილოეთით. სამაგეროთ ამის სანაცვლოდ და შევიყვანოთ ჩვენ დევნილებს საერთაშორისო ადმინისტრაციის ქვეშ, არა ქართული ადმინისტრაციის ქვეშ. სამაგეროთ ჩვენ როგორც სახელმწიფო, იმიტომ სუვერენიტეტი ჩვენია იმის ჩრდილოეთ, დაგიკანონებთ თქვენ სოხუმის აეროპორტის სარგებლობას, დაგიკანონებთ ყველა თქვენ ეკონომიკურ ინტერესს ბიჭვინთაში, გაგრაში, სოხუმში. ჩვენთან დაგიკანონებთ სოხუმის რკინიგზის სარგებლობას და გავხსნით რკინიგზას სომხეთზე, აი რკინიგზაზე ვსკავთ. პრაქტიკულად ყველაფერს გაგიკეთებთ, რაც თქვენ გიდათ, თუ თქვენ რა თქმა უნდა არ გიდათ ომი, ნუ ომი არ მიხსენებ, მაგრამ მე ვფიქრობ, აი რა შეიძლება მოვიფიქრო, თუ მათ მართლა ომი არ უნდათ. აი ყველაფერი მივცეთ და დაწყრადნენ და სტატუსის საკითხი ნატოსაც კი იყავით მუსად რომ უარი. კი, პრაქტიკულად ამაზე ვერ მოუწყობთ, ხო, ეს თქვენ პრაქტიკულად თავაზობთ აფხაზის გაყოფაზე. რა თქმა უნდა, ეს არ იყო აფხაზის გაყოფა, იმიტომ რომ სუვერენიტეტი ჩვენ რჩებოდა, მაგრამ დე ფაქტო ვაკანონებდით გზელვადიერად მათ ინტერესებს საქართველოს ძალიან მნიშვნელოვან ნაწილში